გამარჯობათ მეგობრებო. ბევრი სიახლე გვაქვს ჩვენს მაღაზიაში და გაგაცნობთ, ბევრი სახის პროდუქცია გვაქვს ახალი. ვისაც ავეჯის შეძენა გაინტერესებთ, უამრავი სახის მოდელები გვაქვს. მისაღები ოთახის კომპლექტები, აი ასეთი სახის მაგიდა სკამები, ვიტრინები, დესავები, ვისაც ცალკეც გსურთ, იმათაც დაუკმაყოფილებთ მოთხოვნებს, ცალკეც გვაქვს ბევრი ვერსია. გვაქვს ასევე რბილი სახის ავეჯის ბევრი კომპლექტები, როგორც სამეულების, ასევე ცალკეული დივნები, ვისაც გსურთ შეიძინოთ, ცალკეული სავარძლები, მათთვისაც საინტერესო იქნება ამ ყველაფრის ხილვა, ასევე კომპლექტები საძინებლების და ასე შემდეგ. შეგიძლიათ ბევრი სახის ნივთები ნახოთ ჩვენს მაღაზიებში. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ თქვენმა სამეგობრომაც, ვინც დაინტერესებული არის ეს ყველაფერი რომ ნახოს, შეიძინოს. ბევრი სახის ავეჯი გვაქვს, სხვადასხვა ტიპის მოდელები. ერთი სახის პროფილით არ გამოირჩევა ჩვენი მაღაზია, გვაქვს ბევრნაირი სახის ვერსიები, როგორც კლასიკური, ასევე თანამედროვე სტილის მოდელები და შეიძინეთ ერთ სივრცეში ბევრი სახის პროდუქცია შეგვიძლია რომ შემოგთავაზოთ. ამჟამად ვიმყოფებით თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში. ეს ვერსიები არის, ორსართულიანი მაღაზია არის და პირველ სართულზე ძირითადად ესეთი მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს, მაგიდა სკამები და ცოტა ვიტრინები, დესაუები და ცოტა რბილი ავეჯი და საძინებლები მეორე სართულზეა, მსხვილი ავეჯი პირველ სართულზე გვაქვს. დარჩით ჩვენთან, დაათვალიერეთ, მიმოვიხილავთ ბევრ ვერსიას, გაჩვენებთ ყველაფერს, წვრილმანი აქსესუარების გარდა ბევრი რამე მოხვდება კადრში. ვინც დაინტერესდებით შეძენით, შეგიძლიათ მობრძანდეთ. მითითებული გვაქვს აქ, კომენტარებშიც დავწერთ. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში არის ეს მაღაზია, გრდანის ცენტრალურ გზაზე მდებარეობს. საკონტაქტო ნომრებსაც დაგიწერთ, რომ დაგვიკონტაქტოთ და დაგვიკავშირდეთ და როგორც გითხარით, გამოიწერეთ ჩვენი გვერდები, ჩვენი, რა ვიცი, დასალაიქებელი ფეიჯიც გვაქვს, აქ მოინიშნება შემდეგში ყველაფერი. გამოიწერეთ და გამოგიჯდებათ ხოლმე პოსტებად ყველაფერი. სიახლეები გვაქვს თვეში ერთხელ, ზოგჯერ ორჯელაც არის, ვიდეო ჩართვებიც იქნება ხოლმე და პოსტებად დადებულ განცხადებებზე ლაივ რეჟიმში ყველაფერს გიპასუხებთ, თუ რამით დაინტერესდებით, ზომებიდან დაწყებული ფასებით და ასე შემდეგ. გამოიწერეთ, რადგანაც ჩვენი არხები და გვერდები, რადგანაც ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე ხშირად და ბევრ პროდუქციაზე. ხდება ისე, რომ ზოგჯერ ფასდაკლებას პირდაპირ მაღაზიაში ვაკეთებთ და გამოგვრჩება ხოლმე და Facebook-ზე არ დევს ხოლმე ამის შესახებ ინფორმაცია. ამიტომ მომსვლელებისთვის უფრო კომფორტული არის მაღაზიაში ვიზიტორები უფრო მოგებულნი რჩებიან უმეტეს შემთხვევაში. ასე რომ ვიზიტითაც გვეწვიეთ და თუ რამეს კონკრეტულად მოიწონებთ და პოსტზე დაწერთ კომენტარს, რომ კონკრეტული ნივთი გაინტერესებთ და მასზე თუ არის შესაძლებელი ფასდაკლების გაკეთება და ასე შემდეგ, ამ წვრილმანულ დეტალებს, იქვე ლაივ რეჟიმში გიპასუხებთ. ესე იგი, მაგიდა სკამების ძალიან ბევრი ვერსიები გვაქვს და გვაქვს ჭარბად, რადგანაც მოთხოვნადი არის ესეთი კრემისფერებიც ბევრი და შეგვიძლია რომ თუ რომელიმე კონკრეტული მაგიდა მოგეწონებათ და სხვა კონკრეტული მაგიდის სკამები მოგეწონებათ, ამასთან შედარებით ესეც გადავანაცვლოთ თქვენი სურვილისამებრ. ფერი ხის ფერი ერთი და იგივე იქნება, ამიტომ თავსებადი იქნება. აი ესეთი საინტერესო, ლამაზი და გამორჩეული მოდელები გვაქვს. ტევე მაგიდები გვაქვს ბევრი, ვისაც ცალკე გსურთ, ვიტრინები, დესაუ. ეს ნივთები შეგიძლიათ შეიძინოთ ცალკე ერთეულადაც, სკამებიც. ჟურნალის მაგიდებიც ბევრი გვაქვს.. მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს. აი ერთი ვერსია ეს არის კრემის ფერში, რომელიც კომბინაციაში არის ვიტრინა დიდი, დესაუ, პატარა ვიტრინა აქვს ერთი კუთხეში მარჯვენივ და მაგიდა და რვა სკამი არის, აი ესეთი კომბინაცია არის. ცალკე ვისაც გსურთ მაგიდა სკამების შეძენა, ესეც შეგვიძლია შემოგთავაზოთ. ბევრი მოდელი ძალიან, თუნდაც ერთი ვერსია ეს იქნება. ვისაც სალონისთვის ან რა ვიცი, შეიძლება სახლისთვისაც გჭირდებათ რამე გამორჩეული მისაღებში დასადგმელად, სავარძლები, დივნები და ასე შემდეგ, ეს ვერსიები კლასიკური ხის მოდელები არის. შეგვიძლია თქვენთვის სასურველ ფერშიც გავამზადოთ და თქვენთვის სასურველ ქსოვილზეც გავამზადოთ, აგარჩევინოთ. ძალიან ბევრი რამე შემოთავაზება შეგვიძლია მაგ კუთხით და სხვებიც გვაქვს მზა, მეორე სართულზე არის და ასევე შეგვიძლია ეს ყველაფერი შემოგთავაზოთ. თუ ვინმე დაინტერესდებით სასტუმროს ჰოლში დასადგმელად, სალონებში და მსგავსი ტიპის ობიექტებზე, სადაც საჭიროა ყურადღების მიქცევა, აი ესეთი ნივთები შეგვიძლია რომ გაგიმზადოთ რა და თქვენი ექსკლუზივი იქნება, სხვას არ ექნება არასდროს. როგორც ალავერდი რო არის რესტორანი და კიდევ სხვა ბევრი დაწესებულება, სადაც მაღალი სავიზიტო ბარათი გახდა ჩვენი დივანი სავარძლები, შაბიანის ფერში რო არის გაწყობილი, პროკურატურის გვერდზე არის ეს რესტორანი თბილისში. აი იქ და კიდევ საპატრიარქოდან დაწყებული ყველგან თითქმის ეს კლასიკური ავეჯი ჩვენ შეგვაქვს. ჩვენი პროფილი არის, აქედან დავიწყეთ ჩვენ ავეჯის თემაში მუშაობა და დავიმკვიდრეთ სახელი და ვაკეთებთ ხარისხობრივად უმაღლეს დონეზე ყველაფერს. შეგიძლიათ მობრძანდეთ ნიმუშად ადგილზე ყველაფერი ნახოთ და შემდეგ შეკვეთაც მოგცეთ, ვინც დაინტერესდებით, თუ თქვენთვის რამე კონკრეტული გინდათ, როგორც ხის ფერი, ასევე ქსოვილის ფერიც რო შეარჩიოთ. ასევე ეს ყველაფერი შეგვიძლია ასეთი ტიპის კლასიკური მისაღები ოთახის კომპლექტებს რო ჩაუტაროთ, მაგალითად მაგიდას და სკამებს, ქსოვილის შეცვლიდან დაწყებული, ასევე ფერით დამთავრებული ხის ფერის ვგულისხმობ. და რბილი ავეჯი, ასეთი ტიპის რბილი ავეჯი რაც გვაქვს, მეორე სართულზე არის ჭარბად. ეს ვერსიები არის პოლონეთიდან, თურქეთიდან. რუმინული ძირითადად კლასიკური და ხის კომპლექტები არის, აი ესეთი. და ეს ვერსიებიც 90% ეხა ახლები არის მაღაზიაში, რბილი ავეჯი ამ წუთას ესე აღმოჩნდა. მეორადებიც გვაქვს ხოლმე და ჩამოვა შემდეგ ეტაპობრივად. და ეს რბილი ავეჯიც შეკვეთით ჩამოგვაქვს თქვენთვის სასურველ ნებისმიერ ფერში, ქსოვილითა პალიტრები გვაქვს საკინძული. შეგიძლიათ ნახოთ, კოდებით არის და თქვენთვის სასურველ ფერებს შევუკვეთავთ. რაც შეეხება ხარისხს, ლატექსის ღრუბელზე არის ჩვენი რბილი ავეჯი გამზადებული და კარგი სიმკვრივის ღრუბელი აქვს საუკეთესო, ქსოვილები არის ნატურალური, არ შეიცავს სინთეტიკას და რეზინის შემცველობები არ აქვს და ამიტომ ზამთარში არ იქნება ცივი და ზაფხულში არ იქნება ცხელი პირიქით და ხარისხობრივად საუკეთესო ვერსიები არის, გასაშლელი მოდელებიც გვაქვს, კუთხის დივნებიც გვაქვს, სამეულებიც გვაქვს, ცალკეული დივნებიც გვაქვს. ვისაც რბილი ავეჯი გსურთ, უამრავი გვაქვს, მეორე სართულზეც გაჩვენებთ ბევრ ახალ მოდელებს. მიმოვიხილავთ დღეს ეტაპობრივად რაღაც შეძლების დაგვარად რაღაცეებს გაჩვენებთ. ხო, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ თქვენმა ახლობლებმაც და მეგობრებმაც რომ ნახონ. ბევრი საინტერესო ნივთები გვაქვს. შემოგვიერთდნენ და ყველაფერს გაჩვენებთ. მაგიდა სკამები გვაქვს ხო ბევრი და ერთი ვერსია ეს არის, ამ მოდელის დესაუც გვაქვს, ამ მოდელის დივანი სავარძლებიც გვაქვს, აგერ კადრში ეხლა გაჩვენებთ. ეს ვერსია არის, როგორც ორ ფერში არის ეს დივანი და სავარძლები, ასევე ორ ფერში არის გაწყობილი ამ მაგიდა სკამების ქსოვილი, ესე არის დაკომბინირებული. ასევე ამ მოდელის გვაქვს ტევე მაგიდა თავისი კედელზე დასამაგრებელი თარო ახლავს. ესეთი წიგნების კარადა აქვს და ერთი ცალი ვიტრინაც აქვს ამ მოდელს. ესეთი სრული კომბინაცია არის მთლიანად მისაღები ოთახის კომპლექტის. შეგიძლიათ შეიძინოთ, შეგიძლიათ ცალკე. შეიძინოთ რბილი ავეჯი და დანარჩენი ვერსიები ცალკე, ვისაც გსურთ დაგიშლით. და ამათ გარდა კიდევ სხვა ვერსიებიც გვაქვს, რომელსაც ცალკე შეიძენთ, სხვა ფერებშიც გვაქვს. და ნახეთ, ყველაფერი დაათვალიერეთ. ჩვენ Facebook გვერდები გამოიწერეთ, დაიდება ვიდეო ლაივები, დაიდება პოსტებად სიახლეები, ყველაფერზე გიპასუხებთ, გაგცემთ კომენტარშიც და პირად შეტყობინებაშიც, საკონტაქტო ნომრებსაც დაგიწერთ ყველაფერს. მაგიდა სკამების ბევრი ვერსია გვაქვს, ერთი ეს არის. მაგიდა სკამების ფასები მერყეობს ჩვენთან ამჟამად რაც გვაქვს 1000, ყველაზე დაბალ ფასში გვაქვს 1600 ლარში, 1500 ლარშიც გვაქვს მაგიდა სკამები, 1500 ლარიდან 3500 ლარამდე გვაქვს მაგიდა სკამების ფასები, სხვადასხვა მოდელებიდან გამომდინარე, სკამების რაოდენობიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. გვაქვს აი ესეთი ჭილოფის ზურგიანებიც, ძალიან ლამაზი მოდელები, ულამაზესი ხის ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით არის ეხა ამ მაგიდის ფეხი. აი ასეთი. ბევრი სახის მაგიდები გვაქვს, ეს კონკრეტული ვერსია გასაშლელი არის. გვაქვს ყავისფერი მოდელებიც, აი ასეთი. ამ მოდელის დესაუც გვაქვს და მაგიდა სკამებიც გვაქვს, ჟურნალის მაგიდაც გვაქვს, ტევეც გვაქვს. აი ესეთი კომბინაციები არის და ცალ-ცალკეც შეგიძლიათ, როგორც გითხარით, შეიძინოთ. ვისაც ინტერიერისთვის გასაფორმებლად გჭირდებათ აქსესუარები, ძალიან ბევრი გვაქვს, ფირსაკრავებიც გვაქვს, სავარძლებიც გვაქვს ცალკე ბევრი ერთეული. როგორც გითხარით, დივნებიც გვაქვს, ვიტრინებიც გვაქვს ცალკე ერთეულად და კომპლექტებშიც ეს მაგიდა სკამებიც ერთი ვერსია არის. ამჟამად ცალკეა. გვაქვს აი ესეთი კომბინაციები კიდევ. მაგიდა სკამები, ხის კონსტრუქციაც აქვს, ხის ზედაპირიც აქვს და ყველაფერი ხი აქვს ამ მოდელებს. ამ მოდელის გვაქვს დესაუ და აი ასეთივე ცოტა მცირე გაბარიტების ტევე და დაბალი არის. ხო, ჩვენ ეხლა ცალ-ცალკე გვიწერია ფასები, კონკრეტულად ეს მაგიდა არის 2400 ლარიანი მაგიდა და 6 სკამი და შეგიძლიათ ცალკე მაგიდა და სკამებიც შეიძინოთ. აი ერთი ვიტრინა ეს გვაქვს, რომელიც ცალკე შეგიძლიათ შეიძინოთ. სავარძლები წყვილად 800 ლარში, ახალი იტალიური მოდელი. ვისაც მცირე გაბარიტების მაგიდები გსურთ, თქვენთვის საყურადღებოდ აი ესეთი ვერსია გასაშლელიც არის ეს მოდელი. დიდი გაბარიტებისაც გვაქვს ესეთი ახალი მართკუთხედი მაგიდა არის 170 ერთ მეტრზე, რომელსაც ემატება ნახევარი მეტრი შიდაგულში. აქვს 6 სკამი. ამ მოდელის გვაქვს დესაუც, აი ასეთი ვერსია არის. ხო, გვაქვს მთლიანი კომპლექტები, როგორც გითხარით, ყავისფერში არის ეხა ეს ვერსია. ეს არის ახალი მოდელი, მეორადი არ არის ეს ვერსია. კომბინაციაში არის მაგიდა სკამები, ვიტრინა. აი ესეთი ულამაზესი დესაუ აქვს. აი ასეთი. და შორი ხედითაც გაჩვენებთ, აი ამ კუთხით უფრო კარგად ჩანს ამ რაკურსით ფერები. აი ესეთი ვერსია არის. ვისაც დიდი სახის ვიტრინები, ასე რომ ვთქვათ, ბუფეტი, ზოგი ბუფეტს ეძახის, 2 მეტრა ნახევარი არის ეხა ის კონკრეტულად, 2.30 აქვს სიმაღლე. აი ესე ცალკეც შეგვიძლიათ დაგიშალოთ, მოგყიდოთ. მაგიდა სკამები გვაქვს ბევრნაირი, ერთი ეს არის, ტევეები. აი ეს მაგიდა სკამები მაგალითად ეხლა ამჟამად არის ფასდაკლებაში და კონკრეტულად ეს ვერსია არის იყო უფრო სწორად 2800 ლარიანი და ამჟამად შეგიძლიათ შეიძინოთ 1800 ლარად. მაგიდა 6 სკამი ახალი არის. ხო. ამ მოდელის ტევე გვაქვს კიდევ, ასა დესაუ გვაქვს, ისიც ფასდაკლებაში გვაქვს. ბევრი მოდელები გვაქვს ფასდაკლებაში და თუ ვინმე ინტერესდებით, მაგიდა სკამებით მობრძანდით ადგილზე იხილეთ. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში არის გლდანის ცენტრალურ გზაზე ჩვენი მაღაზია. საკონტაქტო ნომრებსაც დაგიწერთ, გამოიწერეთ ჩვენი Facebook გვერდები, რომ არ გამოგრჩეთ სიახლეები და ასევე გადააზიარეთ, ესეთი თხოვნა გვაქვს, რომ ნახოს ბევრმა ჩვენმა მაყურებლებმა და თქვენც კმაყოფილი დარჩეთ ხარისხიანი ავეჯის შეძენით და ჩვენც კმაყოფილი დავრჩეთ, რომ თქვენ მოგემსახუროთ და საუკეთესო ავეჯი დაგიდგათ, გაგილამაზოთ სახლები, ინტერიერი და ასე შემდეგ. ხო, აი ესეთი საინტერესო ნივთები გვაქვს პირველ სართულზე. ძალიან ბევრი რაღაცა დარწმუნებული ვარ გამომრჩება, როგორც აქსესუარები, ასევე შეიძლება ავეჯის სახითაც ბევრი რაღაცა გამომრჩეს. ხო და ჯობია რომ ან მობრძანდეთ ადგილზე, ან ჩვენი Facebook გვერდი გამოიწეროთ და პოსტებად ეს ყველაფერი დევს განცხადებების სახით. სხვადასხვა რაკურსით გადაღებული ფოტოები არის ხოლმე ერთი და იგივე ნივთებზე და იქ დააწეროთ კომენტარში და იქაც გიპასუხებთ, Facebook Messenger-შიც გიპასუხებთ და რა ვიცი, Viber, WhatsApp-ის ნომრებსაც ყველაფერს დავტოვებ აქ კომენტარში. და ლაივ რეჟიმში გიპასუხებთ. ვისაც დიდი მაგიდა და სკამები გსურთ, მასიური ხის ზედაპირით არის აი ეს ვერსია კონკრეტულად, 6 ცალი ტყავის სკამით არის, 2800 ლარიანია. ამ მაგიდის გაბარიტები არის 2.30 ერთ მეტრზე. მასიური ხის ფეხიცა აქვს. აი ესეთი პატარა მაგიდებიც გვაქვს. ყავისფერში ვიტრინაც გვაქვს ესეთი დიდი და თავისი მაგიდა სკამებიც გვაქვს და დესაუც გვაქვს, ჩუქურთმიანი და მასიური. და შეგიძლიათ მობრძანდეთ, ნახოთ, დაათვალიერეთ, ხარისხი ნახეთ, შეამოწმეთ თქვენთვის სასურველი კრიტერიუმებით აწონეთ, დაწონეთ რა გიღის, რა ზომა უნდა იყოს. მობრძანდით, ყველაფერში მოგეხმარებით. განსაზღვრაში აგარჩევინებთ, შეგარჩევინებთ და კმაყოფილი დაგტოვებთ ჩვენი ავეჯის ყიდვით, რომ გადაწყვეტილებას მიიღებთ, აუცილებლად არ წააგებთ. ხარისხობრივად ისეთი სახის პროდუქცია გვაქვს, რომ წლები მოგემსახურებათ, უპრობლემოდ, არ გვაქვს ჩინეთიდან, არ გვაქვს მალაიზიიდან და მსგავსი ტიპის ქვეყნებიდან ჩამოტანილი დაბალ ხარისხოვანი ნივთები. ეს ეხება როგორც რბილ ავეჯს, ასევე საძინებლებს და ასევე მისაღები ოთახის კომპლექტებს, მაგიდა სკამებს, ვიტრინას და დესაულს და მსგავსი ტიპის მოდელებს. ყველაფერი არის ჩვენს მაღაზიებში რუმინეთიდან, პოლონეთიდან და თურქეთიდან. ხარისხობრივად ჩვენ თვითონვე მივდივართ, ვარჩევთ, კონვეიერული სისტემით არ მუშაობთ, რაღაცა ინკუბატორის ბავშვებივით რო არიან ხოლმე ჩამწკრივებული ზოგიერთ საბაში და მსგავსი ტიპის მაღაზიებში ყველას ერთნაირი რო აქვთ და ერთი ხელისგან ჩამოტანილი დარიგებული. ჩვენთან არის ექსკლუზიური ნივთები. მაგალითად, აი ნებისმიერ ადგილზე სადაც არ უნდა მივიდეთ, ყველგან გაჩვენებთ ისეთ რაღაცას, რომელიც სხვაგან არ შეგხვდებათ. აი კონკრეტულად ეს ვერსია თუნდაც 1.60-იანი კონსოლი არის, რომელსაც ვიტრაჟი აქვს, წინ უჯრები აქვს, გამოდის. აი ესეთი. არის მასიური ხე, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმა აქვს. სარკის ქვეშ, სურათის ქვეშ, მისაღებში, ჰოლში, ზალაში, ვისაც სად მოგეწონებათ, რომ დადგათ და გაილამაზოთ ინტერიერი. 1600 ლარი ღირს. ნაკაწრიც არა აქვს, აი ისეთ მდგომარეობაში არის. ამაზე მაგარ მოდელებს ხისას ვერსად ვერ შეიძენთ ისეთ ფასებში, რასაც ჩვენ შემოგთავაზებთ თბილისის მასშტაბით იქნება თუ საქართველოს მასშტაბით, გარანტირებულად გეუბნებით რა. აი ესეთი ვიტრინაც გვაქვს, რომელიც 2500 ლარიანია. ბევრი წვრილმანი აქსესუარები, სურათები გვაქვს, რომელსაც მე ეხლა ვერ მოვიხილავ და მაგათზე ინფორმაციას ვერ მოგცემთ. ხო და სხვილმან ამბებს გეტყვით. მედალიონის სკამებით არის ეს მაგიდა გაწყობილი, ძალიან ლამაზი სკამები აქვს. წინ ხედითაც გაჩვენებთ, აი თავისი ორიგინალი ღერბებით, ვინც ერკვევით, აგერ საცნობი ნიშნებით ორიგინალი მედალიონი არის. აი ეს მაგიდა სკამები კონკრეტულად 2800 ლარი ღირს. ჩვენთან სკამების ფასში შეიძენთ. აი ეს როგორც ექსკლუზივი არის ეხა და იშვიათი მოდელია ეხა ეს სკამის ერთი ერთეულის ფასიც კი სხვა მაღაზიებიდან ძალიან დიდად განსხვავდება ხოლმე. ჩვენთან და ამიტომ თამამად შემიძლია გითხრათ და ინფორმაცია მოგცეთ, რომ მარტო სკამების ფასში შეიძენთ თავის მაგიდასთან ერთად მთელი ამ მაგიდა სკამებს რა. ხო, ეს ვერსია არის თურქეთიდან. ეს ვერსიაც არის ახალი, ძალიან ლამაზი და საინტერესო ფეხი აქვს, მეტალის ფეხზე არის როგორც სავარძლები, ასევე მაგიდის ფეხიც მეტალის არის. როგორც ხედავთ, აქედან ამ ექვსი ერთეულის სკამიდან ექვსივე სავარძელი არის. ლამაზი ფეხებით გამორჩეულია, ზედაპირიც საუკეთესო აქვს, უკაცრავი ის არის ზედაპირით, ანუ ნაკლებად რომ გავაფუჭოთ, დაცვა აქვს კარგი და საუკეთესო ამის ზედაპირებს, ასეთივე ამ კომპლექტის გვაქვს ჩვენ დესაუც, ვისაც დესაუ გსურთ, ძალიან ლამაზი მოდელი არის, გაფორმებული წინ ფასადი ლამაზად და ზედაპირიც ასეთივე აქვს. მარმარილოს ეფექტით არის. 2800 ლარი მხოლოდ აი ეს საოცრად ლამაზი ფეხიანი მაგიდა და სკამები ღირს და ამ მოდელის დესაუც ღირს 1600 ლარი. ხო, ასევე გვაქვს ეს ვერსია მაგიდა სკამების 2800 ლარიანია, ესეც ექვსი სკამით არის. ამისი ფეხიც ნახეთ როგორი ფეხი აქვს, აი ესეთი ქვის მარმარილოს იმიტაცია არის გამეორებული ონიქსის. გვაქვს ამ მოდელის დესაუ, ამის ზედაპირიც ანალოგიურად არის. აი ესეთი ძალიან ლამაზი არის, საინტერესოდ გაკეთებული. ფეხები ამ დესაუსაც ანალოგიურად ესეთი ეფექტით აქვს, ზედაპირიც აი ასეთი და უცხო მოდელია ძალიან. ისეთ სასაცილო ფასებში გვაქვს, რომ აი მაგალითისთვის ეხა ეს დესაუ ჩვენთან ღირს 1500 ლარი, რომელიც არის 2 მეტრიან, 2 მეტრა და 10 არის, 80 სანტიმეტრამდე სიმაღლე აქვს და აი ამ უძვირფასესი მასალებით არის გაწყობილი და 1600 ლარში გვაქვს. აი ამ მოდელებს თბილისის მასშტაბით ახლა სახელების თქმა არ მინდა იმ მაღაზიების რო ჩამოვთვალო. აი ბლატნოი მაღაზიებში 3500-დან 4500 ლარამდე ფასებში ყიდიან. აი ესეთ ფასებში გვაქვს 1500, 1600 ლარის ფასიანი დესაუები ჩვენთან, რასაც შეიძენთ. შეხვდებათ ქალაქში 3500-დან 4500 ლარამდე. ძალიან დაბალ ფასებში გვაქვს. მაგალითისთვის აი ეს 1.80-იანი ტევე მაგიდა 1100 ლარი ღირს ფასდაკლებით ამჟამად. აი როგორი ლამაზი ვერსია არის. აგერ შემდეგი მასიური ხის შავად შეღებილი ახალი ტევე მაგიდა გარხნული, ჩვენი შეღებილი არ არის, დაძველებაში არის. საუკეთესო დაკეტვის მექანიზმებით გამორჩეული ვერსიები არის. ნელი დახურვით აქვს. 900 ლარი ღირს, მასიური ხე არის. სად შეიძენთ? 900 ლარად თბილისის მასშტაბით ლამინატის MDF-ის რაღაცას თუ შეიძენთ და აწყობინებთ, რომელიც იქნება სამედიცინო ყუთის მსგავსი რაღაცა. ჩვენთან კი შეგიძლიათ ხე ნატურალური შეიძინოთ. აი ესეთი ლამაზი სავარძლები გვაქვს. ესეთი ვერსიები ბევრი გვაქვს სხვადასხვა ფერებში და როგორც ვთქვი თავში ვიდეოს დასაწყისში, შეგიძლიათ ჩვენთან ასეთი სამეულებიც გვაქვს, ხუთეულებიც გვაქვს, ცალკე სავარძლებიც რო შეიძინოთ, ესეც შეგიძლიათ, ყავის ფერშიც რო შეიძინოთ და აი კონკრეტულად აქ ჩვენი გაკეთებული არის ის, რომ. შეუცვალეთ ხეს ფერი, ყავისფერი იყო და მილესის ესპანური საღებავით არის გადაღებილი, რომელიცაც გარანტიას მოგცემთ, რომ არის საუკეთესო, ტყვიაზეც ყველაფერზე შემოწმებული არის და ხარისხობრივად არის უმაღლესი დონის ეს საღებავი. ერთ-ერთი საუკეთესო დღევანდელ დღეს ბაზარზე რაც არის. ქსოვილები აქვს საუკეთესო ხარისხების და თქვენ თუ ამათი ფერები არ გაკმაყოფილებთ, შეგიძლიათ თქვენთვის სასურველ ფერში შეგვიკვეთოთ როგორც ხე, რომ შევღებოთ თქვენთვის სასურველ ფერებში, ასევე შეგვიძლია რომ ქსოვილები შეგარჩევინოთ და გავაკეთოთ თქვენთვის სასურველ ფერებში. მაგალითისთვის ნებისმიერი, რა ვიცი, აი ერთი ვერსია, აგერ შემდეგი ვერსია. ვისაც სალონი გაქვთ, სასტუმრო გაქვთ და მსგავსი ტიპის ობიექტები გაქვთ, თქვენი ექსკლუზივი იქნება. ერთხელ რომ დაიმახსოვრებს ადამიანი, რომ იქ რაღაცა მოეწონა, რომ წაუსელფავებენ ქალბატონები, თქვენი ექსკლუზივი იქნება და ყოველთვის ეგ რაც კადრში გამოჩნდება, პირდაპირ მიხვდებიან სად არის გადაღებული. ეს ფსიქოლოგიური მომენტი კი განაპირობებს იმას, რომ თქვენთან დაბრუნდებიან შემდეგ ბევრჯერ და ბევრჯერ ეს ხალხი. 1250 ლარიანი TV მაგიდა, რომელიც არის ხის, აი ესეთი ფასდაკლებული ფასით შეგვიძლია შემოგთავაზოთ. 170 არის სიგანეში, აი ეს. ამ ფასებში თბილისის მასშტაბით, რა ვიცი, ორ ცალ სკამს თუ შეიძენთ ახალს. ეს ყველაფერი არის ახალი, ეხა მე რასაც გეუბნებით და გაჩვენებთ. აგერ TV მაგიდა, რომელიც ღირებულება არის 1300 ლარი. მარმარილოს ეფექტით აქვს ზედაპირი, არის ახალი და აი უმაგრეს ფასში, მეტალის ნახეთ რა ლამაზი ფეხი აქვს. ამ ფასებში, ამ ხარისხს 1% არ არის, რომ თბილისის მასშტაბით სადმე ნახოთ. აი მე კი ნებისმიერს დაგიმტკიცებთ, პირდაპირ სკრინებს გაჩვენებთ მაღაზიიდან, სადაც იყიდება და 3300 ლარი ღირს მაგალითად აი ეს კონკრეტული TV. ამ მოდელის მაგიდა სკამებიც გვაქვს. 6 სკამით არის ეს მაგიდა წარმოდგენილი, როგორც ხედავთ. აი ესეთი. ბევრი საინტერესო ნივთები გვაქვს რა, ან კონსოლებიც გვაქვს აი ესეთი. ეს კონსოლი საფრანგეთიდან არის, მეორადი არის. ფაქტიურად უკვე 100 წელზე მეტისა არის და უკვე თითქმის ანტიკვარების ხაზში გადის, რომლის ზედაპირი არის ონიქსის, ქვა არის. ეს ვერსია არის 2500 ლარიანი, ბარემ ფასსაც გეტყვით. ეს ვერსია რუმინეთიდან არის და სრულად ხე არის, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით და 1300 ლარი ღირს. აი ესეთი TV გვაქვს ფასდაკლებით. TV არა, უფრო დესაუა, TV-ზე ცოტა ოდნავ მაღალია. 1200 ლარად. ამაზე მაგარ ფასში არ ვიცი. თუ სადმე ნახავთ, ჩვენც გვასწავლეთ თბილისში. ახალი არის, 2 მეტრი და 10 არის განში, 80 აქვს სიმაღლე, მეტალის ფეხზე არის, წინ ფასადი ჩაბურულ შუშით არის, სარკით არის გაწყობილი. შიგნით ბევრი სათავსოებით გამოირჩევა, თაროებიც აქვს და არის თავის ფასიდან გამომდინარე, ძალიან მაგარ იმაში, ფასშიც და მდგომარეობაშიც და ყველაფერი საუკეთესოდ აქვს. მისაღები ოთახის კომპლექტი გვაქვს აი ასეთი, რომლის კომბინაციაში არის ვიტრინა, დესაუ, მაგიდა, სკამები. 6700 ლარი ღირს მთლიანი კომპლექტი, რაც ეხლა ჩამოგითვალეთ და სრულად ხე არის. აი ესეთი უცხო მოდელია. ტევეები გვაქვს ბევრი თქო და აგერ ორი ერთად. ადგილის სიმცირის და გამო ერთი მეორეზე დევს. ზედა ტევე არის ზედა მხარეზე მყოფი ეს მუქი ფერის ნაცრისფერში, შუაში ბუხარი აქვს ჩამონტაჟებული, ელექტრობუხარით არის. 1300 ლარიანია. ამასაც გაუკეთდება ფასდაკლება კიდევ და ქვედა მხარეზე მყოფი 2 მეტრი და 20 არის 1500 ლარიანი ეგ ყავისფერი და ამასაც გაუკეთდება ფასდაკლება კიდევ. ხო, კიდევ ბევრი საინტერესო ნივთები გვაქვს მეორე სართულზე, როგორც გითხარით, რბილი სახის ავეჯი. იმ მოდელებსაც გაჩვენებთ, ეს ცალკე ერთეულად სავარძელი 450 ლარიანი. ხმა ისმის. იმიტომ დავკეტე. კონსოლები გვაქვს ბევრი ვერსია და ერთი მოდელი ეს არის ოქროსფერი, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით. საფრანგეთიდან არის ეს ვერსიაც. 2000 ლარიანია ეს მოდელი, სარკეები გვაქვს ბევრი. ერთი ვერსია ეს არის. ხო, რბილი ავეჯის ბევრი კომპლექტი გვაქვს მეორე სართულზე თქო და აგერ აი თითოეულს გაჩვენებთ, მიმოვიხილავთ. ეს არის კუთხის დივანი, რომელიც არის გასაშლელი და აქვს ორივე მხარეს სათავსოები. წინ გამოდის აი ეს მხარე, ძალიან დიდზე გაშლის ფუნქცია აქვს. მეტალის ბაზა აქვს, სიმყარით გამორჩეული არის, ძალიან მყარი ვერსიაა. საჯდომის და ზურგის ბალიშებიც იხსნება, ირეცხება. ყველაფერი აქვს საუკეთესო მდგომარეობაში, არის სრულად ახალი. ფერებში ჩამოტანაც შეგვიძლია. ამ მოდელის ღირებულება არის 3800 ლარი. 3 მეტრი 2 მეტრზე არის მისი პარამეტრები. შემდეგი კუთხის დივნები, ვისაც გსურთ, აგერ ახლოში გვაქვს მეორე ვერსიაც. 2 მეტრი 180-ზე არის, ისა 2 და 2.80 ეს მხარე, რაც კადრშია და აი ეს მხარე აქვს 180. ამ მოდელის ზურგებიც უკან გადადის, გაშლის ფუნქცია აქვს. მეტალის ფეხზე არის, აი ესეთი ვერცხლისფერი მეტალის ფეხით არის. ნუბუკის ქსოვილზეა, ეს არის თურქული მოდელი, თურქეთიდან ჩამოსული ვერსია და ადვილი საწმენდია ძალიან, სველი ნაჭრით, სველი სალფეტკით, საღებავის გარდა რაც არ უნდა წაუსვათ, ყველაფერს ჩამოწმინდავთ, ისეთი ადვილად მოსავლელი ქსოვილია ეს მოდელი. ქსოვილით არის. ესე იგი, აი ეს ვერსიები გვაქვს ცალკე, ვისაც გსურთ ცალკე რომ შეიძინოთ მხოლოდ დივნები. უფრო სწორად, ხო, მხოლოდ დივანი. ეს ვერსიები ჩამოგვაქვს ოთხეულებად, ამჟამად ამ მოდელების სამეულები გაიყიდა, ჩვენ მარტო დაგვრჩა დივანი. ჩამოტანით ჩამოვა 20-25 დღის ინტერვალში სამეულებად. ამჟამად თვით ღირებულებაზე დაბალ ფასში ვყიდით ამ დივნებს. ამათი ფასები არის 1400 ლარი, მხოლოდ დივანის ღირებულება. თავისი თვით ღირებულებაზე დაბალ ფასზე გვაქვს დაწეული, რომ ფასდაკლებაში გვაქვს, ასე რომ ვთქვათ და ეს ვერსიებიც არის გასაშლელი, ერთიც და მეორეც. ზურგი გადადის უკან და იშლება, ძალიან მაგარი მოდელებია. ახალი გამოსული ვერსია არის. ხის კარკასზე არის აწყობილი, ლატექსის ღრუბელზე არის, ქსოვილი ნატურალური აქვს, არ არის რეზინის შემცველობით, არ არის სინთეტიკური და დისკომფორტს არ შეგიქმნით არაფერზე. ჩვენი ვერსიები ყველა აქ რაც გვაქვს, ეხლა რასაც გაჩვენებთ, ყველა არის ხარისხობრივად საუკეთესო, როგორც ქსოვილით, ასევე ბაზა კონსტრუქციით და ასევე ღრუბელის ხარისხითაც კი საუკეთესოები არის. აი ასეთი კუთხის დივანი გვაქვს, ერთი ვერსია ორი და 60, 160-ზე არის. ესეც ანალოგიურად ხარისხობრივად უმაღლესი დონის. კიდევ ამას აქვს ფუნქცია ამ მოდელს, რომ აი ეს მხარე დამატებული მხარე, კონკრეტულად აი ეს მხარე, შეგვიძლია რომ მეორე მხარე, საპირისპირო მხარეს, ვისაც იქეთ მხარეს გაწყობთ, კუთხეს რომ ფორმა შეუცვალოთ და მეორე მხარეს რომ გადავიდეს, ამის საშუალებაც გვაქვს ამ მოდელზე. ეს ვერსია არის 3500 ლარიანი. წეღან ბევრი ვისაუბრე, ვინც ახლად შემოგვიერთდით. პირველ სართულზე ბევრი მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს და შეგიძლიათ ვიდეოს დასრულების შემდეგ გადაახვიოთ, ნახოთ. ხო, ერთი თხოვნა გვექნება, რომ ეს ვიდეო გადააზიარეთ, რომ სხვებმა ჩვენი ვიდეოები ნახონ თქვენმა ახლობლებმა, რომ შემდეგში საინტერესო ნივთები რომ ჩამოგვივა, ყველაფერი ახალი ვიდეოებიც დაიდება. პოსტებად განცხადებებში დაიდება, ყველაფერზე გიპასუხებთ, პასუხს გაგცემთ და იმათაც ჰქონდეთ საშუალება რომ ნახონ. მადლობელი დაგრჩებით ძალიან თუ გადააზიარებთ ამ ვიდეოს. შემდეგი საძინებელი ოთახის კომპლექტი გვაქვს ძალიან ლამაზი. ეს ვერსიებიც ერთ-ერთ რატნოი მაღაზიაში 24000 ლარად მაქვს ნანახი და ჩვენთან 7000 ლარი ღირს და კომბინაციაში შედის ესეთი კარა და საწოლი, აი ასეთი საუკეთესო ხარისხის ლეიბით, საუკეთესო ხარისხის ლეიბით, ანუ მატრას რო ეძახით ეგრეთ წოდებულს რუსულ სიტყვას. ზოგმა შეიძლება კითხვა დამისვას რაღაცა ეგონოს სახლში შეკერილი რაღაც მატყლის ლეიბის არ ვგულისხმობ. ლეიბი ქვია მატრას ეგრეთ წოდებულს. აი ამ საუკეთესო და უმაღლესი ხარისხის ლეიბებით და მატრასებით. აქვს ესეთი ტრილიაჟის სარკე პუფიც ახლავს. ქალბატონები იქ რო დაჯდნენ. ორი ტუმბო აქვს. როგორც ხედავთ არის ესეთი კომბინირებული ორ ფერში არის. ნახეთ. ხის ნატურალური ფერები ამოდის მის ზედაპირიდან ისე სრულად კონსტრუქციულად ხე არის. საწოლსაც ესეთი ჩანართი აქვს ხის. დაძველებაში არის, ნახეთ აი ესეთი დაძველება აქვს. და აქვე ესეთი კომბინირებული არის ეს ტრილიაჟი სარკეც. ძალიან ლამაზი მოდელია, მიუხედავად იმისა, რომ აქ იმხელა სივრცე არ არის, რომ ეს სრულყოფილად გამოჩნდეს, ვერ გავშალეთ თავიდან ბოლომდე, რომ მის სილამაზე აღიქვას ადამიანმა, მაგრამ ისეთი ძალიან ექსკლუზიური ვერსია არის და გამორჩეული ვერსია, რომ აი ამ მჭიდრო სიტუაციაშიც კი, რასაც ეხლა მე გაჩვენებთ, აქაც კი თავის მომხიბვლელობას ასხივებს. ასეთივე გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, ასეთ ფერშიც, აი ყავისფერი და ღია კომბინაცია. ხოლო ამ კარადას შუაში აქვს ესეთი ვიტრაჟული ჩანართი და შიგნიდან არის ესეთ ფარდებით. საწოლი აქვს, ანალოგიური კომბინაციაა ზუსტად ასეთი და ტუმბოებიც ასეთი. ეს ვერსიაც გვაქვს. კიდევ გვაქვს აი ესეთი მოდელი, კარა და საწოლი, ორი ტუმბო, ტრილიაჟი სარკე. მეორე მხრიდან მივალ ისეთ ადგილზე ვარ, რომ სრულად ვერ გაჩვენეთ. ხო, ცალკე საწოლებიც გვაქვს, გაჩვენებთ. ეს დივანიც 1300 ლარიანია, ფასდაკლებაში გვაქვს ამჟამად, ძალიან ლამაზი მოდელია, 2.5 მეტრ არის, 1 მეტრზე მისი პარამეტრები. 1400 ლარიანია ეს ვერსია. ეს ყველაფერი არის ახალი, ეხლა მე რასაც გიჩვენებთ. სავარძლები 1000 ლარში, წყვილად, ვისაც გსურთ, შეიძინოთ, აგერ არის. სამეული ნუბუკის ქსოვილზე. აი ეს მოდელი ზურგი გადადის უკან იშლება. 2900 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. მარტო დივანი 1500 ლარად, თეთრი, ამ მოდელისვე, ისეც ზურგი გადადის უკან იშლება. ეს ვერსია სამეული ხის მკლავებიანი სავარძლები აქვს, დივანსაც ხის ჩანართები აქვს მკლავებთან, ფეხებიც კარკასული ხი აქვს, ყველაფერი საუკეთესო აქვს ხარისხობრივად. როგორც ხედავთ, აქ ქსოვილთა პალიტრა არის და შეგვიძლია თქვენთვის სასურველი.